კომპანია Iron Plus-ი 2007 წლიდან აწარმოებს შეშის ღუმელებს, რომლებიც აღჭურვილია კვამლის მრავალცვლიანი მოძრაობისა და მეორადი წვის ინოვაციური სისტემით. Iron Plus-ის ღუმელები გამოირჩევა ეკონომიურობით, მაღალი ხარისხით, თანამედროვე დიზაინითა და უახლესი ტექნოლოგიებით. მე ზურაბ ბაბულაიძე ვარ, კომპანია Iron Plus-ის დამფუძნებელი. ჩვენ ვაწარმოებთ სერტიფიცირებულ ენერგოეფექტურ ღუმელებს, რომლებიც გამოირჩევიან ეკონომიურობით. მოიხმარს გაცილებით ნაკლებ შეშას და შედეგად მცირდება ჩვენი მომხმარებლების ხარჯებიც. ჩვენი ღუმელები მრავალფუნქციურია, სახლს კარგად ათბობს და კერძების მომზადებაც შეიძლება. მე ვარ გიგი გილიგაშვილი, გურჯაანის მუნიციპალიტეტიდან, კერძოდ სოფელ არაშენიდან. რამოდენიმე წლის წინ დავუბრუნდი უკვე სამუდამოდ სოფელს და პირველი რაც გავაკეთე, შევიძინე Iron Plus-ისგან ენერგოეფექტური ღუმელი, რომელიც არის ძალიან ეფექტური და რო იტყვი, ანუ შეუდარებელი. ენერგოეფექტურობის გამო მოიხმარს ბევრად ნაკლებ შეშას ვიდრე სტანდარტული ღუმელები. ძალიან კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ თითქმის მთელ სახლს ვათბობ. რა რაოდენობის შეშაც მომქონდა, იგივე რაოდენობის შეშა მოვიმარაგე ზამთრისთვის და ორი წელიწადი მაინც მეყო და კიდევაც დამრჩა ის შეშა, რასაც ერთ სეზონზე მოვიხმარდი. სოფლის განვითარების სააგენტო ღუმელის შეძენის შემთხვევაში აფინანსებს გარკვეულ ნაწილს თანხისას, რაც მომხმარებლისთვის ძალიან დიდი შეღავათია. შესაძენად დაგვიკავშირდით 558 59 05 90 ან ეწვიეთ ჩვენს მაღაზიას ახმეტაში, სანაპიროს ქუჩა, ნომერი 8. შექმენით სითბო და კომფორტი ცივ ზამთარში. Iron Plus-ი, შენი ენერგოეფექტური პარტნიორი. ენერგოეფექტური ღუმელების თანადაფინანსების პროგრამას ახორციელებს სოფლის განვითარების სააგენტო.